მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე და მოგიმზადეთ ასეთი თემა. ენატრებით? ალბათ ძალიან ბევრს აინტერესებს. ენატრებით? ნახოთ. ჩვენთვის გაიშლება სურიალისტი მხატვრის სალვადორ დალის ტარო. ძალიან საინტერესო ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მეგობრებო, მისმინეთ. Შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და გაიგებთ, ენატრებით თუ არა. Რა არის მის გულში? Რა აზრები უტრიალებს თავში? Რას აპირებს? Მისი ნაბიჯები, მისი სურვილები თქვენთან ყოფნის თუ არ ყოფნის? Ნახოთ აბა, რა აქვს გულში თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. Ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. პირველი, თქვენ ორნი, როგორ გხედავთ თქვენ ორს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ სიტყვა სიტყვით ასრულდება თქვენთან დაკავშირებით და რეზონირდება, ვინაიდან თქვენ ხართ ბევრნი. ეს ხომ არ არის პერსონალური გაშლა. ამიტომ მოეკიდეთ აი ესეთი გაგებით, რომ ეს არის საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მესამე, რა სითხოვს ამ ურთიერთობიდან? ვნახოთ აბა, რა სითხოვს ამ ურთიერთობიდან. მეოთხე, თქვენ რა სითხოვთ ამ ურთიერთობიდან? მეხუთე, სურვილი ერთად ყოფნის, ზოგადად ორივეში რამდენად არის აი ამისი სურვილი? და მეექვსე, ეს არის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ესე. დავიწყოთ. პირველი, თქვენ ორნი, როგორ გხედავთ ტარო? თქვენ ორივეს რა ურთიერთობაში ხართ? რა წყვილია ეს? როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო? ნახეთ შემოგევლე, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. რომელიღაცას მისდევს უკან, კუთში. ერთი გარბის, მეორე მისდევს. ერთში შესუსტებულია ეს გრძნობა. ანდა როგორი რაღაცა იცით? მიზიდულობა, მიჯაჭვულობა, ესეც შეიძლება. როცა გაშვება გინდათ, ვერ უშვებთ. როცა გასვლა გინდათ ურთიერთობიდან, ვერ გადიხართ. იმიტომ რომ არის გრძნობები, არის ძლიერი მიჯაჭვულობა. როცა ვერ გადიხართ მისგან, ასე ვთქვათ, როცა ვერ გადიხართ, ამ შემთხვევაში ის პიროვნება წარმოადგენს თქვენთან მიმართ როგორც ენერგეტიკულ ქანქარას, დემონს. არ პირდაპირი გაგებით არ გაიგოთ, ეხლა შეიძლება ის ძალიან კარგი ადამიანია, მაგრამ უბრალოდ ვსაუბრობთ მიზიდულობაზე. თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება წარმოადგენს ენერგეტიკულ ქანქარას, ეგრეთ წოდებულ დემონს, რომელსაც თქვენ თავს ვერ აღწევთ. თქვენ არ ხართ თავისუფალი და რა გამოდის? რომ თქვენ ხართ დამოკიდებული მასზე, ხო? ეს სულაც არ არის ბეწვებიანი, რქებიანი და ჩლიქებიანი კაცი. ეს არის უბრალოდ ქარიზმატული პიროვნება, რომელსაც შეუძლია და რომელმაც შეძლო თქვენი სულის დაპყრობა. და თქვენ იმიტომაც ვერ აღწევთ თავს. შეიძლება მან გამოიყენონ შანტაჟი, შეიძლება მუქარა და ასე შემდეგ. მოკლედ, შეიძლება გპირდებოდეთ დიდ სიყვარულს და მაგრამ არ აკეთებდეს ამ ყველაფერს, ხო? და აი თქვენი დამოკიდებულება მასზე არის ავადმყოფური, ანუ დემონური. სამყაროს არ უყვარს ასეთი დამოკიდებულება, იმიტომ რომ სამყაროს უყვარს, როცა ჩვენ ვაკონტროლებთ ჩვენ საქციელს. გონება რისთვის გვაქვს? აზროვნება რისთვის გვაქვს? ჩვენ ვაკონტროლოთ ჩვენი ყოველი ნაბიჯი, ჩვენი ვნებები, ჩვენი აზრები, ჩვენი საქციელი. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ნადირობს სუფთა სულებზე. მე მგონი ხედავთ, რომ აი უკან ხელებია, ხო? ეს ხართ თქვენ. ან შეიძლება ის არის. ან შეიძლება ის არის, რომელიც თქვენ მოგზდევთ კუთში და უნდა თქვენთან. შეიძლება ესეც არის. თქვენ სადაც არ უნდა წახვიდეთ, აი მაგალითად გადაიჩეხოთ, გადაჩეხვას აპირებთ, ხო? ღმერთმა დაგიფაროთ, მაგრამ ისიც წამოყვებათ. ისიც წამოყვებათ აი ესე სულელივით. მოკლედ, ეს არკანი ხედავთ თქვენ ორივეს აი ასეთ სიტუაციაში. რომელიღაცა მიდის და
და რომელიღაცა მისდევს აი ამ თავის პარტნიორს. Შეიძლება ეს თქვენი ყოთ, ან შეიძლება თქვენი პარტნიორი. Მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Ნახოთ აბა. Აქ ჩანს, აქ არის ხმლების დედოფალი. Ხმლის დედოფალი. Აქ ესეთი სიტუაცია. Ამ ადამიანს არ გააჩნია თავისი პირადი ცხოვრება. Შეიძლება ითქვას, ნუ არ არის ბედნიერი, უბედურს არ ვიტყვი. Ბედნიერი არ არის. Და ამ ბედნიერების უქონლობასთან ერთად თავის თავს რაღაცნაირად ბორკილებს ადებს, რაღაცა რეჟიმში აგდებს თავისა, თვითკონტროლს უწესებს ხელოვნურად, რომ არა, ეს არ შეიძლება და ასე შემდეგ. Ეს არის ხმლების დედოფალი, რომელიც ერთგვარად გაციებულიც არის. Ერთგვარად მასში ჩასახლებულია თითქოს უარყოფითი ძალაც, რომელიც მზად არის, რომ რაღაცნაირად დაგესლოთ, გაგამწაროთ, მოგიშხამოთ ცხოვრება და ასე შემდეგ. Ну, აი რაღაცა ესეთი პიროვნება. Ესე იგი, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა. Აი რაღაც ესე ჩანს. Შეიძლება თქვენ, ვინც ახლა მიყურებთ, შეიძლება თქვენ მამაკაცი იყოთ და ეს იყოს თქვენი პარტნიორი, ქალბატონი. Თუ თქვენ ქალბატონი ხართ, მაშინ ეს თქვენი პარტნიორი მამაკაცია. Მერე რა რომ ქალი ხარია. Შეიძლება მამაკაცი იყოს, ვინაიდან შეგიტყვა იყო ასეთი. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა არის ასეთი, ძალიან ეგოისტური. ძალიან ეგოისტური. აქ როგორი რაღაცა ჩანს, იცი, манипуляция. Მას არ ესმის თქვენი გრძნობების, თქვენი გულისკივილის, თქვენი ემოციების, თქვენი ცრემლების, არ ესმის, არც უნდა გაიგოს, არც უნდა რომ გაიგოს. Და ესეთია. პრინციპული. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, მას არ უნდა ხართ. Маши არის ისეთი ენერგეტიკა, თითქოს ეგოისტური. Უნდი ხართ, მაგრამ მას უფრო წვალება და წამება უყარს თავისი პარტნიორის. რაღაც აი ესეა. Მესამე, რა სითხოვს ამ ურთიერთობიდან ის? ნახოთ, რა სითხოვს ამ ურთიერთობიდან ის. ეს არის განვითარებადი ურთიერთობა, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ აქ ამოდის ესეთი რაღაცა. Იცით რა, გარკვეულწილად ეს ადამიანი თითქოს ენერგოვამპირია თქვენთან მიმართებაში. ენერგოვამპირი, იმიტომ რომ ის არ ჩქარობს. Არის ესე. მიყვება ცხოვრების დინებას. თქვენ კი ერთი სული გაქვთ, როდის იქნება რამე. მისი ფრთები, რომელიც არის სისხლისფერი და ცეცხლისფერი, არის ერთგვარი რა არის, იცით რომ როგორ გითხრათ, ავანყოფური დამოკიდებულება ისეთ მაღალ ვიბრაციებთან და ისეთ მაღალ გრძნობებთან, როგორიც არის სიყვარული. აქ ერთდროულად არის კოსმიური და მიწიერი ციფრი, ცხრიანი და ექვსიანი. ორივეს ერთად შეერთება. ძალიან ისეთი რთული სიტუაცია. მაგრამ, რა თქმა უნდა, ყველაფრიდან არის გამოსავალი. Აქ არის ემოციების თამაში და ვნახოთ აბა, ვნახოთ. აი ამ ემოციების თამაში ვინ გამოვა გამარჯვებული, ვნახოთ. აქვე ჩავეკითხები. აქვე. აქვე ჩავეკითხები. თუ თქვენ ქალბატონი ხართ და ახლა მისმენთ მე, თქვენ რაღაცას იბრძვით. იბრძვით აი თელი მონდომებით. აქ გამოვიდა იმპერატრიცა. Და მესამე არკანი იმპერატრიცა, რომელიც არის, რომელსაც გააჩნია რაღაც გარკვეული ძალაუფლება და სოთეჯურის აქტივობაც. მისი მცდელობა, რომ მიაღწიოს რაღაცას, გარკვეულწილად არის აქ რაღაცა მიღწევის შანსები. Კარგით გადავიდეთ და ისევ დავუბრუნდები ამას მეოთხე. Თქვენ რას ითხოვთ ამ ურთიერთობიდან? თქვენ რას ითხოვთ ამ ურთიერთობიდან? თქვენ ითხოვთ იმას, რომ გინდათ მასთან ერთად. თქვენ ამას ითხოვთ. იმიტომ რომ ორივე იჩაგრებით უერთმანეთოთ. ის თავისებურად გამოხატავს თქვენოთ ყოფნას, თქვენ თქვენებურად. ორივე სხვადასხვანაირად. ნახეთ. აქ ჩანს ცხრიანის თასები,
სადაც ადამიანი არის მარტო. მარტო ეგოისტურად და მას ენატრება და ფიქრობს მხოლოდ თავის პარტნიორზე, რომელთანაც იყო ადრე. ენატრება ის ურთიერთობა, ის სიამტკბილობა, ის ურთიერთგაგება. Თუნდაც ის ინტიმი, რატომაც არა, დიახაც. ენატრება. ენატრება მას ის ურთიერთობა, კი ბატონო, შეიძლება თქვენ იყოთ ეს ქალბატონი, შეიძლება თქვენი პარტნიორი. მეხუთე, სურვილი ერთად ყოფნის თქვენში, ორივეში. Არის სურვილი, დიდი სურვილია თქვენი ერთად ყოფნის. ისიც რა არის, აი ლამის სისხლის ცრემლები გადმოგივიდეთ თვალებიდან, იმდენად გინდათ ერთად ყოფნა, ამას შეხედეთ. Სული გიმწარდებათ, იმდენად გინდათ ერთად ყოფნა. Მაგრამ არის რაღაცა შებოჭილობა, არის რაღაცა დიდი დაბრკოლება, არის რაღაცა დიდი ბარიერი, რაც უშლის ხელს თქვენთან, თქვენს ერთად ყოფნას. Არის რაღაცა ბორკილები თითქოს, ბორკილები, რომელიც გადევთ თქვენს და მასაც. მეექვსე, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენ თუ ახლა მამაკაცები ძანდები და თქვენ ხართ ახლა ამ ინფორმაციით დაინტერესებული, თქვენთვის ვამბობ, რომ თქვენი გრძნობები გამოჩნდა აქ. მთლიანად დაბურული ხართ ამ გრძნობებში. ნახეთ. აქ გამოვიდა თასების მეფე. და ქალბატონებო, თქვენს გასაგონად კი ვიტყოდი, რომ თქვენი პარტნიორი, თქვენი პარტნიორი მთლიანად ფიქრობს აი ამ ურთიერთობაზე და მან შეიძლება მიყოს ხელი ალკოჰოლიზმს, ასე ვთქვათ, ან რაღაცა გამაბრუებელ საშუალებას. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი შეხვედრა. რამდენად არის პერსპექტივა ამისი? თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ქალისგან მოდის, თუ თქვენ ქალბატონი ხართ, თქვენ შეგიძლიათ რომ მოიზიდოთ თქვენი პარტნიორი და თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ თქვენი პარტნიორი გიზიდავთ თქვენ ტელეპატიურად, მენტალურად, თავისი ფიქრებით. თუ თქვენ შორის მოხდა კონფლიქტი და ვერც ერთი ვერ დგამთ ნაბიჯებს ერთმანეთის მიმართ, ამ ურთიერთობაში ქალბატონია გამარჯვებული და ქალბატონისკენ იქნება მიზიდულობა მამაკაცის მხრიდან. მამაკაცი ჩანს ამ ურთიერთობაში დამორჩილებული ქალის მიერ. აი ესე გადმოსა სალვადორ დალიმ ეს დამოკიდებულება. ქალის მიერ დამორჩილებული მამაკაცი. მამაკაცი, რომელიც ამ ქალის გარეშე უბრალოდ არ ვარგა. ამ ქალის გარეშე ვერაფერს ვერ იცავს ეს მამაკაცი. მას უბრალოდ სხვისი დანახვაც კი არ უნდა. ხედავს მხოლოდ ამ ქალს და სხვას ვერ ამს. თქვენი შეხვედრა ჩანს იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ გიზიდავთ მისი ფიქრები. თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, თქვენი ფეხით მიხვალთ ამ ქალთან და თუ თქვენ ქალბატონი ბრძანდებით, თავისი ფეხით მოვა თქვენთან. და ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება. ამ ურთიერთობის გაგრძელება. Ну, ბუნებრივია, დასხდებით და ისაუბრებთ. ორივე სურვილია ეს. მშვიდობიანი საუბარი გექნებათ და რაღაც ბევრ ამეზე დაილაპარაკებთ და გარკვევა გააკეთოთ რა ერთმანეთის გრძნობებს. და რაღაცეები ალბათ გაირკვევა თქვენ შორის. რაღაცეები გაირკვევა აუცილებლად. აი ესე ჩანს ეს სიტუაცია. იქნება პატარა კონფლიქტი, მაგრამ მშვიდობიანი და დიალოგის გზით დაწყნარდება. აბა ვნახოთ აი ასეთ ფონზე ურთიერთობის გაგრძელება. იცით რა არის, აქ ჩანს ხუთიანის თასები, როცა მამაკაცი მაინც ჯიუდობს. მაინც რაღაცნაირად, ან მამაკაცი, ან თქვენ ქალბატონო. რომელიღაცა მხარე მაინც
მაინც ჯიუტობს და რაღაც თავისას გამოთქვამს, მაინც კიდევ იხსენებს კიდევ რაღაც აი იმ კონფლიქტს თუ რა, რისგანაც მოხდა ეს თქვენი დროებითი დაშურება, მაინც იხსენებს. Da, შეიძლება ცოტა ხანს ცოტა დაშორებაც კი გამოიწვიოს სულიერი დაშორება. Ვნახოთ მაინც რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთისთვის. Ვნახოთ. Აქ ჩანს უფრო მამაკაცი გრძნობებით თქვენს მიმართ. მამაკაცი სისუსტე ჩანს აქ. მამაკაცი, რომელიც მისდევს ქალს. Იცით როგორი მამაკაცია ეს, რომ რაღაცა პერიოდი შეიძლება თავი შეიკავოს, ვითომ არ დგას ნაბიჯებს, მაგრამ მისი სული და გული ამ ქალისგან არის. რატომ იცით? იმიტომ რომ ამ ქალისგან მოდის ტელეპათიურად ფიქრები, აზრები. Და თქვენ ხომ იცით ჩემგან, რომ საითაც მიდის ჩვენი ფიქრი, იქით მიდის ენერგიაც. ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ გაერთიანებული. Ჩვენი ფიქრები მიდის იქით, საითაც რაზედაც ვფიქრობთ, მისკენ ვიზედაც ვფიქრობთ. Და შესაბამისად ის გრძნობს ჩვენს განწყობას, ჩვენს ფიქრებს. Თქვენ არ ქონიათ ესეთი შემთხვევა, რომ დაუშვათ ვიღებთ მობილურს და ვფიქრობ დავრიგო თუ არ დავრიგო და ამ დროს ის რეკავს. Არ ქონიათ ესეთი შემთხვევა? დარწმუნებული ვარ, ბევრს ქონია ესეთი შემთხვევა. Და გაკვირვებიათ კიდევაც. Აი ესეა. ინფორმაციულად ჩვენ ერთ ინფორმაციულ ველში ვართ დაკავშირებული და გაერთიანებული. ყველა ესეა სამყარო მოწყობილი. შემოკარგებო, აი ესეთი იყო ინფორმაცია. რაღაცნაირად თითქოს გაურკვევლობაში ხართ, ხო? რაღაცა შეკითხვები დაგჭირდებათ ალბათ. კარგი, საბოლოოდ სამი კარტი მაინტერესებს. ბოლო-ბოლო, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? რომ მეც რაღაცნაირად დაუშვით, რომ აი რაღაცა სრული პასუხი იყოს, დასრულებული ინფორმაცია ამ ურთიერთობაზე. Და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. ენატრებით? მისი მონატრება, კარგით, უპასუხოთ. მისი მონატრება ორივე სქესისთვის იშლება ეს. გაშლა. მისი მონატრება. აბა შეხედეთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ქალებო და მამაკაცებო, როგორ ფიქრობთ? ორივე სქესი ხატი აქ ხედავთ? უკან შეხედეთ, ერთი და მეორე. ეს მამაკაცია, ეს ქალბატონი, ხო? თუ რომელია ქალი? ხო, აი ესეთნაირად. მამაკაცებო, ენატრებით თქვენ. ქალბატონებო, ენატრებით თქვენ. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ენატრებით? კი ბატონო, ენატრებით. თქვენს გენატრებათ და იმიტომ თქვენ უგზავნით იმპულსებს და იწვევთ მის გრძნობებს. აი ასეთნაირად არის. ან შეიძლება პირიქით ის ფიქრობდეს თქვენზე, ის გიგზავნიდეთ იმპულსებს და თქვენ ფიქრობთ. ყოველ შემთხვევაში ორივე ფიქრობთ ერთმანეთზე. აი ესეთი იყო ინფორმაცია სალვადორ დალის ტაროდან ასეთ თემაზე. ენატრებით? საინტერესო ინფორმაცია იყო. საინტერესო, ერთგვარი თამაში ვითიცით, რაღაც ისე აეწყო არკანები, ისე აეწყო ინფორმაცია. მადლობთ სალვადორ დალის ტაროს, მადლობთ თქვენ, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ამ მადლიერებას დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. მომწერეთ იქიდანვე და იქიდან გავისაუბროთ. ვიდეოს არის საშუალებით online-ში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.